მე მინდა გავუწყოთ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ინიციატივა. დღეიდან ჩვენ ვაცხადებთ კონკურსს სახელწოდებით ანექსიიდან ოკუპაციამდე 200 წლიანი ბრძოლა, რაც თავის თავში მოიცავს კონცეპტუალურ დონეზე ავტორების მიერ შემუშავებულ მომავალში უკვე დამხმარე სახელმძღვანელოს ფართო საზოგადოებისთვის, როგორც მოსწავლეებისთვის, ასე სტუდენტებისთვის და ზრდასრული ადამიანებისთვის. ამ კონკურსის მიზანია, რომ ისტორია ბოლო 200 წლიანი საქართველოში ყველასთვის იყოს თვალნათელი. ეს სახელმძღვანელო მომავალში, როგორც მოგახსენეთ, დაიდება როგორც სკოლაში, ასე ფართო საზოგადოებაში. გამარჯვებული ავტორი, რომელიც წარმოადგენს მაისამდე კონცეპტუალურ ნაწილს, ბუნებრივია დაჯილდოვდება ფულადი თანხით, რომელიც ჩვენთვის ძალიან საინტერესო იყო თუ როგორ აფასებდნენ ბავშვები 2008 წლის რუსულ აგრესიას, მათ გამოხატეს ეს ყველაფერი ნახატების და თემების სახით. სამწუხარო რეალობა არის ის, რომ 21 საუკუნეში ჩვენი მეზობელი ქვეყნის პოლიტიკური ლიდერები დგებიან და დადგნენ უკვე აღა მაჰმადხანის, მურვან ყროს და ჰაბიბ იბნ მასლამას გვერდით. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ქართული ენა, ლიტერატურა, ისტორია, კულტურა და აქ წარმოდგენილი დამწერლობის ნიმუშები არის ნომერ პირველი საგანი საგანთა შორის და ყველა დანარჩენი ძალიან მნიშვნელოვანი დისციპლინა ეხმარება აი ამ ზემოთ აღნიშნული საგნის სრულფასოვნად შესწავლას. მოგეხსენებათ, ჩატარდა კვლევა თუ რა დონე გვაქვს ქართულ ენასა და ლიტერატურაში. მე მინდა განვაცხადო, რომ საქართველოს ისტორიის მანძილზე მრავალი ქარტეხილის და მიუხედავად ქართული ენა დღემდე შენარჩუნებულია და ცოდნა პროგრესს განიცდის და სანამ იარსებებს უკანასკნელი ქართველი ცისქვეშეთში, ქართული ენა იარსებებს მთელი თავისი ბრწყინვალებით. საქართველოს ისტორიის მანძილზე მრავალი ქარტეხილის და მიუხედავად ქართული დამწერლობა და ქართული ენა ვიდრე დღემდე არის შენარჩუნებული და მომავალშიც დარწმუნებული ვარ, რომ იარსებებს თუნდაც ერთი ქართველი ცისქვეშეთში, მისი ბრწყინვალება ქართული ენა და ქართული დამწერლობა იარსებებს მთელი თავისი ბრწყინვალებით. ეთნიკურად არაქართულ მჭიდროდ დასახლებულ რეგიონებში მუშაობენ და ასწავლიან ქართულ ენას. ჩვენ საქართველოს ხელისუფლება პატივს ცემს ყველა ეთნიკურ ჯგუფს, რომელიც საქართველოში ცხოვრობს, მიიჩნევს მათ სრულფასოვან წევრად, იზიარებს მათ კულტურულ ღირებულებებს, მათ ფასეულობებს, თუმცა კი ქართული ენა, როგორც სახელმწიფო ენა, ქვეყნისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და როგორც საქართველოს სრულფასოვანი მოქალაქეები, ყველა უნდა საუბრობდეს ქართულ ენაზე. ეს არის ჩვენი პროგრამა, სადაც მოღვაწეობს 50 პედაგოგზე მეტი. მათ აქვთ საკმაოდ მაღალი ანაზღაურება, რისთვისაც და მათი მოღვაწეობისთვისაც მე მათ დიდ მადლობას ვუხდი და შესაბამისად მაქვს პატივი გადავცე მათ აი ეს სერტიფიკატები, რომელიც მათ დაიმსახურა. დღეს ჩვენ სამ ადამიანს დავაჯილდოებთ და ძალიან მოხარული ვარ, რომ სამივე გამარჯვებული არის სხვადასხვა ენის კონკურსში მონაწილე და ჯამში გამარჯვებული. ეს იყო ფრანგული, გერმანული და ინგლისური ენებში გამარჯვება. ისინი პრიზად მიიღებენ ამავე შესაბამის ქვეყნებში საზაფხულო სკოლებში სწავლის გაღრმავებას. საქართველოს და სომხეთის განათლების მინისტრების შეხვედრისას გადაწყდა, რომ ჩვენ მივიღებთ სომეხ ბავშვებს ჩვენ საზაფხულო ბანაკებში, რომელსაც ბაქსუდის სკოლასთან ერთად ვახორციელებთ. ეს არის კიდევ ერთი დადასტურება იმისა, რომ ქართველი ხალხი და სომეხი ხალხი საუკუნეების მანძილზე, მრავალი საუკუნეების მანძილზე ხაზი მინდა გავუსვა, მეგობრობდნენ და თანამშრომლობდნენ და ეს თანამშრომლობა გაგრძელდება ვიდრე დასასრულამდე. მე ამაყი ვარ, რომ საქართველოში პირველად ესეთი უნიკალური პროექტი ხორციელდება სწორედ სკოლაში. აი ამ ტერიტორიაზე, სადაც ეხლა ჩვენ ვდგავართ, იქნება სემირამიდას დაკიდული ბაღების მაგვარი გამწვანება და მნიშვნელოვანი და ყველაზე ნიშანდობლივი რაც არის, რომ დაბალი კლასები იქნებიან ცალკე გამოყოფილები ძირითადი შენობიდან და ესეც ერთ-ერთი უსაფრთხო სკოლის კონცეფციიდან გამომდინარე გადაწყვეტილება იყო. ძალიან სასიამოვნოა, როდესაც ამ ინიციატივას. გამოუჩნდა მხარდამჭერები და საზოგადოება არის აქტიურად ჩართული ამ პროცესში. იმდენად, რამდენადაც სკოლა არის ის სამჭედლო, სადაც იჭედება საქართველოს მომავალი თაობა და მთელმა საზოგადოებამ, არა აქვს მნიშვნელობა სამსახურს, არა აქვს მნიშვნელობა სოციალურ წარმომავლობას, ვისაც როგორ შეუძლია სკოლას ყოველგვარი დახმარება უნდა გაუწიოს. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო მსგავს აქტივობებში ყოველთვის იყო ჩართული და გააგრძელებს მომავალშიც. ძალიან მნიშვნელოვანია ჯანსაღი კონკურენცია მოსწავლეებს შორის, განსაკუთრებით როდესაც ეს ეხება საზრიანობას. ჩვენ დავიწყეთ ახალი პროგრამა წელს, ეს არის სკოლბურთი. ჩვენი მოსაზრებით ძალიან მნიშვნელოვანი არის ქართული სპორტის განვითარება, კერძოდ ფეხბურთის ყმადაღებული თემა არის და ჩვენი მოსაზრებით მთელი ჩვენი ფულადი რესურსი, მთელი ჩვენი ენერგია, ძალისხმევა უნდა მივმართოთ ბავშვთა სპორტში, ამ შემთხვევაში ფეხბურთში, რომ მომავალში გვქონდეს კარგი და ღირსეული შედეგი. მე მოჭრა, მაგრამ იქ როგორ მოჭრით მაშინ? არა, რა ქალაქ თბილისის მერიასთან ერთად ჩვენ შევიმუშავეთ სკოლებში, თბილისის სკოლებში იმ ინფრასტრუქტურის ბიუჯეტის ფარგლებში, რაც იყო თბილისისთვის გამოყოფილი სასპორტო ინფრასტრუქტურის განვითარება. მოგეხსენებათ, რომ სექტემბრიდან ფიზკულტურის ნაცვლად ჩვენ გვექნება სპორტის გაკვეთილები. საქართველოს ისტორიის მანძილზე არაერთი სასიხედულო სპორტსმენი გაცდილა და ვფიქრობთ, ეს ინფრასტრუქტურის განვითარება, ამგვარი განვითარება კიდევ მომავალში ბევრ სასიხედულო სპორტსმენს გაგვიზრდის. მოდის ისეთი დისციპლინა, როგორიც არის სამოქალაქო თავდაცვა და უსაფრთხოება. პატრიოტიზმი არის ის განცდა, რომელიც ჩვენ თანამოქალაქეებს ყველას ერთნაირად უნდა ქონდეს განცდილი. დღეს ჩვენ აი ამ დისციპლინიდან ერთ-ერთი სექტორი ვნახეთ თუ როგორ უნდა იმოქმედონ ყველა მოქალაქემ სტიქიური უბედურებების დროს და როგორ უნდა გაუწიონ პირველადი ჯანდაცვა დაზარალებულებს. დღეს პედაგოგებმა გაიარეს, რათა მათ მომავალში სწავლების პროცესში მოახერხონ ბავშვების განათლება აი ამ კუთხით. დღევანდელი კვირეული არის მიძღვნილი ყველა ღონისძიება ოკუპაციასთან 2008 წლის ომთან. ჩვენ დღეს შევხვდით გმირის შვილს, რომელსაც გადავცემთ მცირეოდენ საჩუქრებს. ვერაფრით ჩვენ გმირების ოჯახს ვერ გავუპირებთ, თუმცა ყოველთვის დავეხმარებით და ყოველთვის გავუმართავთ მათ ხელს.